საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი დღეს რუსთავში გუბერნატორს და ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელს შეხვდა. პრემიერმა რუსთაველი მცხოვრების პრობლემებზე ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილმა პრობლემების უახლოეს პერიოდში მოგვარების დავალება მისცა, ხოლო იმ შემთხვევაში თუ ტენდერში გამარჯვებული კომპანია ნაკისრ ვალდებულებას დრულად არ შეასრულებს, კანონის შესაბამისად იმოქმედებენ. კომპანია ინტერტრანსის დირექტორი კი აცხადებს, რომ მათ უადა 25 მაისამდე აქვთ და ნაკისრ ვალდებულებებს კომპანია ამ დროის განმავლობაში შეასრულებს. მე მაქვს შემდეგი შეკითხვა. რატომ დგას ხალხი ქუჩაში? ამდენი ხნის მანძილზე რატომ ვერ მოაგვარა გამარჯვებულმა კომპანიამ ამ ადამიანების დასაქმება? და მე მაქვს შეკითხვა, რატომ ვერ აგვარებს და ვერ ასრულებს ნაკისრი ვალდებულების შესრულებას დღემდე აღნიშნული კომპანია? სწორედ ამიტომ ვარ ჩამოსული, რომ არც ერთი ადამიანი არ უნდა დარჩეს დაუკმაყოფილებელი და ყველა ადამიანს, ყველა ის ადამიანი, რომელიც მუშაობდა, მან რომელიც მანამდე დასაქმებული, უნდა დასაქმდეს. ამიტომ კეთილინებოს ამ კომპანიამ, შეასრულოს ნაკისრი ვალდებულებები. წინამდებარე შემთხვევაში მე მოგვიწოდებთ, რომ იმოქმედოთ კანონში დამტკიცებით. მე წუხვა, რომ დღემდე ვერ შესრულდა ეს ნაკისრი ვალდებულებები გამარჯვებული კომპანიის მხრიდან, რაც მათ იკისრეს. ჩვენ არაერთხელ შევასრულეთ მედიატორის როლი მსხვილებსა და გამარჯვებულ კომპანიას შორის. ვეცადეთ, ჩამოყალიბებულიყავით და შეთანხმებულიყავით კონკრეტულ პირობებზე, მაგრამ სამწუხაროდ დღემდე ეს ვერ მოხერხდა. პერიოდი მეცემათ ამ კომპანიას, რომ რაღაც ვალდებულები მან შეასრულოს, მას რაც აქვს ნაკისრი ვალდებულებს სულაც შეასრულოს. აქედან გამომდინარე პრემიერმა განაცხადა, გუბერნატორმა განაცხადა, მე ციკლში მეორე რომ ველოდებით ის ვალდებულებს როგორ შეასრულებს თავის ვალდებულებს და ამის შესაბამისად მოხდება რეაგირება. კომპანიამ 7 აპრილიდან დაიწყო საკონკურსო ვალდებულების შესრულება. საკონკურსო პირობების თანახმად კომპანიას აქვს 25 მაისამდე ვადა, რომ საკონკურსო პირობები შეასრულოს. კომპანიას აქვს გაწერილი გეგმა, რომელიც ისვალისწინებს 24 მაისამდე საკონკურსო პირობებით აღებული ვალდებულების შესრულება, რასაც კომპანია შეასრულებს წარმატებულად.